პირველ რიგში უნდა აღინიშნოთ, რომ ჩვენ იუსტიციის სამინისტროსთან ძალიან აქტიურად ვუშაობთ და თანამშრომლობთ. დღეს ჩვენ კონკრეტულად ჩვენი სამინისტროს ბენეფიციარების ეკომიგრანტების საკითხებზე ვაფორმებთ მემორანდუმს, რაც მოიცავს, რომ ყველა ის სერვისი, რასაც ეკომიგრანტები იღებენ ჩვენ სამინისტროში, როგორც სათავო ოფისში, ასევე რეგიონებში, თბილისში, ასევე როგორც ვთქვით, ზუგდიდში და ქუთაისში, მათ შეეძლებათ იუსტიციის სახლის მეშვეობით ყველა ეს განაცხადი იქნება სახლის შესყიდვასთან დაკავშირებით, შემდეგ ამ აპლიკაციაში ცვლილებების განხორციელება, აბსოლუტურად ყველა სერვისს მიიღებენ იუსტიციის სახლის მეშვეობით, რაც ძალიან უადვილებთ მათ ამ სერვისების მიღებას, ვინაიდან საჭირო იყო შორეული სოფლიდან, იცით, ეკომიგრანტები ძირითადად მთიანი დასახლებებიდან არიან, ამიტომ მათ ჭირდებოდათ მგზავრობის ხარჯები, დროის ხარჯვა და ეს ძალიან გაუმარტივებთ მათ ჩვენ სამინისტროსთან ურთიერთობას, ჩვენ ასევე თანამშრომლობთ არა მხოლოდ ეკომიგრანტების მიმართულებით, ასევე დემონტა მიმართულებით მუშაობთ პროექტზე, მას ჭირდება ტექნიკური და ასევე ადამიანური რესურსის მხარდაჭერა და ჩვენ ეტაპობრივად ასევე დემონტატვისაც დავნერგავთ ანალოგიურ პროგრამებს. ჩვენ ერთი ნაწილი, რაც გვაქვს საარსებო წყაროებთან დაკავშირებით, სააგენტოს უკვე აქვს ეს თანამშრომლობა როგორც იუსტიციის სახლებთან, ასევე საზოგადოებრივ ცენტრებთან და მცირე ბიზნესის დაფინანსებისათვის დევნილებს შეეძლოთ და უკვე 1000-მდე დევნილმა ისარგებლა სწორედ ამ სერვისით. მათ ადგილზე შეავს ეს თავიან სოფლებში, თავიან ქალაქებში განაცხადები. იუსტიციის სახლი აგრძელებს სახელმწიფო უწყებებთან პარტნიორობის ფარგლებში სიახლეების შეთავაზებას ჩვენი მოქალაქეებისათვის. ამ ეტაპზე გვაქვს სიახლე კონკრეტული მიზნობრივი ჯგუფისათვის, ეს არის ეკომიგრანტების სტატუსის მატარებელი ოჯახები. და უკვე დღეიდან მათ შეუძლიათ ჩვენს 19-ავე ფილიალში გააკეთონ განაცხადები და ცვლილება შეიტანონ ძირითად განაცხადზე, ასევე გამოითხოვონ სხვადასხვა ინფორმაცია ამ ძირითად განაცხადთან დაკავშირებით, რაც ნათელი მაგალითია და ძალიან კარგი მაგალითია ორი სახელმწიფო უწყების თანამშრომლობის, რომელიც მიმართული არის მოქალაქეებისათვის, ასე ვთქვათ, უკეთესი პირობების შექმნის კუთხით და სახელმწიფო სერვისებზე წვდომის ამაღლებით. თუ აქამდე ეკომიგრანტის სტატუსის მატარებელი ოჯახის წევრს შეეძლო მაგალითისათვის მიემართა მხოლოდ სამ ტერიტორიულ ერთეულში ჩვენი პარტნიორი უწყების, ეს იყო თბილისი, ქუთაისი და ზუგდიდი, დღესდღეობით ამის გაკეთება შეუძლიათ 19 დიდ ქალაქში. ამიტომ საკმაოდ კარგი და წინგანადგმული ნაბიჯი არის და ფიქრობ საკმაოდ, ასე ვთქვათ, ეფექტური ნაბიჯი გადაიდგა ორი სახელმწიფო უწყების თანამშრომლობის მხრივ, რაც კიდე უფრო გაუადვილებს ეკომიგრანტის სტატუსის მატარებელ ოჯახს ყოველდღიურობას.